Ay, es ძალიან საინტერესო საკითხია, ბატონო ზვიად, რასაც ახლა შეეხეთ, იმიტომ რომ დღეს ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც, ну, დარწმუნდა იმაში, რომ პანდემიის, ასე ვთქვათ, საბრძოლველად, პანდემიასთან საბრძოლველად კი არ შეიქმნა ვაქცინები, არამედ პანდემია შექმნეს ზუსტად ვაქცინაციისთვის ხელოვნურად. Mainz კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს იმას, რომ ხელოვნურად შექმნილი ვირუსის გავრცელებისთვის შეიძლება იყოს შექმნილი ეს ვაქცინები, თუნდაც სატესტო ჩხირები და ბევრი მოდით სხვა საშუალება, მაგრამ ისმის კითხვა, მაშინ ეს ბიოლოგიური იარაღი რა მეთოდით გავრცელეს, ხო, ფაქტია მოსახლეობაზე და ნუ ის რო დღეს ახლა ეს შტამების ვარირება, მუტაციები ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია და მოდით ამ დარგში ჩახედულ სპეციალისტებს იგივე თქვენ ღიმილს გურის, ხო, ფაქტია ესეთი სტრაფი მუტირებაც თუნდაც ამ ხელოვნური ვირუსის, აიმიტომ რომ ესე სტრაფად არ მუტირებს მაშინ ხელოვნურად შექმნილი ვირუსი, მაგრამ ისიც საინტერესოა, როდესაც ფაიზერის რამდენიმე დოზისა ორი დოზით აცრილთა პირებში დადასტურდა აივ ინფექცია, ხო, გახსოვთ ამაზეც, როდესაც ეს ინფორმაციები გავრცელდა, ძალიან დიდი პანიკა გამოიწვია, ფაქტია, მოსახლეობაში და ნუ ზოგმა ისევ ესეც ისევ ფეიკად ჩათვალა, მაგრამ ფაქტია, რომ სტატისტიკა იყო მერე და ამერიკაში დადასტურდა ზუსტად ფაიზერით და აცრილთა, ასე ვთქვათ, დიაგნოსტიკა მოხდა და დაუდასტურდათ მათ, მოდით პირდაპირ ვთქვათ, ეს იმუნოდეფიციტის სინდრომი, ხო? და მე მეცაც გეტყვით, ამერიკაში, ანუ ის მომენტი, რომ აი ნამდვილად SARS-CoV-1-ის და შიცის ვირუსის მოდიფიკაცია იყო, ეს თუ ნაზავი თუ როგორ იყო, აი ამაზე რა ინფორმაცია შეგიძლია გვაწოდოთ? ხო, ფაქტია, რომ ძალიან თვითონ მე მგონი ლუკ მონტენიეც ამბობდა ეს, რომ 18 სუბერთეულია ამ ვირუსში, ხო, აი ამ ახალ SARS-CoV-2-ში, ასე ვთქვათ, ჩაგერა. კი, მან პირველად ხო სხვათა შორის, იმიტომ რომ მასზე უკეთესად შიცის ვირუს ადამიანს იცნობს და მან თქვა, მან პირდაპირ თქვა, შარშან თქვა ეს და მისი ეს ინტერვიუები მონათლეს როგორც აი კონსპირაცია, ისევ და ისევ. სხვათა შორის ეს კონსპირაციის თეორია და ესეთი მსგავსი ტერმინოლოგია არის ზუსტად იმ ხალხის და იმ ძალების შექმნილი და გავრცელებული, ვინც დღეს ამ პანდემიას ლობირებს. ამიტომ არ გაგვიკვირდეს, რომ ეს არის მათი თავდაცვითი იარაღი, რომ მოგაკეთონ კონსპიროლოგის, ასე ვთქვათ, იარლიყი და ამითი გაგაჩუმონ, მაგრამ რა შუაშია კონსპირაცია, როცა ფაქტები არის. ხო, აი ფაქტები და გენეტიკური ანალიზი კეთდება და ზუსტად ახლა მე აი აგერა მაქვს დოკუმენტი, ეს არის რუსულად წავიკითხავ სათაურს. Отчёт США подтвердил возможность утечки COVID-19 из лаборатории в Ухан და აქ ლაპარაკია რაზე, რომ ეს ინფორმაცია 2020 წლის მაისში უკვე IDO ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის, ასე ვთქვათ, საინფორმაციო დესკზე და იქიდან მოყოლებული უკვე მიმდინარეობდა გამოძიება, იყო თუ არა ეს ვირუსი ხელოვნურად შექმნილი და რა გზით შეიძლებოდა, რომ ის გავრცელებულიყო. ამდენად, როდესაც დოქტორი ფაუჩი გამოდიოდა იგივე პოდიუმზე და ყოძღდავდა, რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ბუნებრივი წარმოშობის, პარალელურად მიმდინარეობდა გამოძიება იმის შესახებ, რომ ეს ნამდვილად შეიძლებოდა ყოფილიყო ხელოვნურად შექმნილი ვირუსი. ეს ყველაფერი ახლა ჩვენ არ აღვიქვით გავრცელების მექანიზმებზე, რა ვთქვით, გავრცელების მექანიზმი. მე თავიდანვე ვამბობდი, რომ ვინაიდან ეს არის ხელოვნურად შექმნილი ვირუსი, მისი გავრცელება სპონტანურად გაუკონტროლებლად ვერ მოხდება და არ მოხდება. ვინაიდან ამ ხალხმა ძალიან კარგად იცის საფრთხეები, რაც იმათაც დაემუქრებათ, ვინც ამ ვირუსს ისე როგორც ბირთული იარაღი თავიზოზე მარგარეტ ტეჩერმა განაცხადა, რომ ეს არის შეკავების იარაღი, იმიტომ ყველამ ძალიან კარგად იცის, ვინც ფლობს ამ ბირთული იარაღს, რომ გამოყენებისთანავე თვითონაც დაიღუპება. ბიოლოგიური იარაღიც ანალოგიურია, იმიტომ რომ ნებისმიერი მასობრივი განადგურების იარაღი საკუთარ თავსაც გაანადგურებს, თუ კი ის არ არის კონტროლირებად გარემოში, კონტროლირებადი მექანიზმებით გავრცელებული. მოდით გავიხსენოთ, ახლა მე ამაზე ჩემს ლაივებში ვსაუბრობ და ფაქტებზე დაყრდნობით ვამბობ ამას. დასაწყისში, როცა დაიწყო ეს პანდემია, გამოგვაწოდეს რა არის მთავარი პანდემიასთან ბრძოლის და ერთმა ჩვენმა ყოფილმა პრემიერმა ბრძანა კიდევაც, რომ პატრიოტიზმია დღეს ტესტირებაო.
Testirebis propaganda. Magram, testirebis propaganda. Da mimdinare obda. Tom sopliyo ish matro chun tanare kots khadiya. Magram. Amis paradot. Iko khalke romelis amots pe dam testims. Da agmo chines. Englishi, Daniashi, Europis khakwe nechis. Germaniashi tiko kiba. To shetanil test kitebi. Romelis kansa kotebit. Kamo irche oda. Chine chida. Samkhret Koreashi damzadebud. Test kitebi. Iknen davirusebud. Ja, aber das ist ja auch eine Information, die man sagt. Das ist schon mal, das ist schon mal. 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 Uamrami videoები იდება სადაც ტესტების საიმედოობარი ეჭვის ქვეშ დაყენებული. Პიტები ნეგატივი გერმანულ ტესტებზე მაქვს მე ვიდეო ნანახი სადაც ნეგატიური და პოზიტიური. Ნეგატიური და პოზიტიური რა წერია. ეს იყო შოკი პირველად რაც აემასა. ანუ წინასწარ არის განსაზღვრული რომელი მოხდება დადებით პასუხს და რომელი მოხდება უარყოფით. როგორ უნდა ენდო დღეს მითხარით ეხა აღარ არის მოდით საუბარი აი ამ PCR დიაგნოსტიკაზე რომელი ჩვენეთმა საერთოდ უარყოფს. შესაბამისად ჩვენი თეორიის მიხედვით შეიძლება ვთქვათ ასეთი რამე ვივარაუდოთ და უარყოფთ ბატონო მათ ვისაც ამის სურვილი აქვს ჩვენ ვიტყვით და იმათ უარყოფთ რომ გავრცელების პირველი მექანიზმი შესაძლებელია ყოფილიყო ტესტები დაბინძურებული ტესტები რითაც შედიოდა ადამიანში ვირუსი შემდგომ რა ხდებოდა გაიხსენეთ კიდე ერთი ფაქტი როდესაც თავდაპირველად ტესტი ტარდებოდა სავალდებულო იყო განმეორებითი ტესტი ორი კვირის შემდეგ ჩვენ ვიცით, რომ იმუნური პასუხი ზოგადად ორგანიზმში, აი მაქსიმალური არის დაახლოებით ორი კვირის შემდგომ პერიოდში. Და მე მაშინვე გამოვთქვი ვარაუდი, რომ პირველი ტესტი არის დაბინძურების ტესტი, ტესტი გამოყენებული შევიდეს ვირუსი, ხოლო შემდგომ გამოიკვლიონ ადამიანის იმუნური პასუხი, განვითარდა თუ არა დაავადება და გარდა ამისა ორივე ტესტის დროს ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ეს ტესტები კეთდებოდა გენეტიკური ანალიზისთვის. იმიტომ რომ ადამიანში არსებობს ორი სახის გენები. ერთი უცვლელი, რომელიც მთელი ცხოვრება უცვლელ რჩება და მათი მუტაცია გამოიწვევს ფუნქციის მოშლას და საერთოდ ასე ვთქვათ, შეიძლება ადამიანი დეფექტური აღმოჩნდეს. Და მეორე არის მობილური გენები. Რომელიც ერთ-ერთი სახეობა არის ზუსტად ის გენები, რომელიც იმუნური სისტემის უჯრედებში. Აი ყოველთვის უჩდება ადამიანს შეკითხვა, როგორ ახერხებს იმუნური სისტემა რაღაც ახალ პათოგენზე პასუხს. კი ბატონო. ეს ხდება ზუსტად იმ მობილური გენების წყალობით. რომლებიც ახდენენ გადაჯგუფებას, ანუ ნუკლეოტიდური თანმიმდევრობა იცვლება, გამომუშავდება სპეციფიკური ცილა, რომელსაც ჩვენ ანტისხეულს ვეძახით, რომელიც არის სწორედ ამ ანტიგენის შესაბამისი და ეს ცილა ჩაკოდირებულია ახალი ტიპის თანმიმდევრობაში, რომელიც მანამდე არ არსებობდა უჯრედში და უცებ გაჩნდა. მაგრამ არსებობს ორი გზა. ერთი, ეს ცვლილება შეიძლება იყოს დროებითი, მაგრამ მეორე, თუ პათოგენი საკმარისად ძლიერია და ხანგრძლივი დროის განმავლობაში მოქმედებს ორგანიზმზე, ეს ხდება მუდმივი იმუნიტეტის ასე ვთქვათ, განსაზღვრული ფაქტორი. ხანგრძლივი იმუნიტეტს რასაც ვეთქვით. Და ეს ხანგრძლივი იმუნიტეტი ყალიბდება T-ლიმფოციტებში, სპეციფიკურ მახსოვრობის, ასე ვთქვათ, უჯრედები ქვია ამას, რომელიც ამ თანმიმდევრობას იმახსოვრებს ახალი გენეტიკური კოდის თანმიმდევრობას და ამავე დროს ანტისხეულების გარკვეულ დონესაც ინარჩუნებს ორგანიზმში. Და თუ კი განმეორებით მოხდება შეჭრა ამ პათოგენის, მყისიერი პასუხი მზად არის. აი ამ გენების საკვლევად გაჩნდა თუ არა ანალოგიური, ანუ ესეთი პასუხი გამოიმუშავა თუ არა ორგანიზმმა, სულ თავისუფლად შეგვიძლია დავუშვათ, რომ
Ai, zustat amistuisat sketteboda es analiza. Rato iko es saciro. Ai, vakcina ra semqareba. Emqareba iset tehnologias, romelis chvens genomtan ari dakavshirebuli. Da saintereso da aris, tvon virusits sheidleba tken axsenet shitsis virus. Shitsis virus akhasiatis is inergeba organizmi. Orma amerikelma metsnierma gadaqvita gamoekulia SARS-CoV-2 virusma, რომელიც იყო დაავადებული ადამიანი, ხო არ გამოიწვია ანალოგიური. ხო არ ჩაინერგა ის ადამიანის ორგანიზმში. Და აღმოჩნდა, რომ გამოკვლეული პაციენტების 17%-ში ესეთი ჩანერგვა მოხდა. მოხდა, კი ბატონო. ამაზე გავრცელდა ინფორმაცია და აი ეს კიდე მომობ განგაში ზარი იყო აქ პირველად როცა. Და როდესაც ჩვენ გვეუბნებიან, რომ ამ მატრიცული RNA-ის შეყვანის შემდეგ არ შეიძლება ეს RNA ჩაინერგოს ორგანიზმში, და ერთმა ძალიან ესე ვთქვათ, მაგარმა ექიმმა, რომელიც თურმე გერმანიაში მოღვაწეობს, ის განაცხადა, რომ ადამიანის ორგანიზმში RNA-ი საერთოდ არ არის. საერთოდ არ არისო, ხო, ნუ ეს საერთოდ არ არის. ეს საერთოდ არ ვიცი რა, რაში ჯდება, მაგრამ აი რატო ესე ხელაღებით, რატო უშვებენ ადამიანები იმის შესაძლებლობას, როდესაც ფაქტი გვაქვს აგე, რომ ვირუს ახასიათებს და 100-დან 17 შემთხვევაში ჩაინერგა მისი გენომი ადამიანის გენომში. რატო გამოვრიცხავთ, როდესაც მატრიცულ RNA-ს თავისუფლად შეუძლია თავისი რეტრანსლაცია, ანუ უკუ ტრანსკრიფცია უფრო სწორედ. და ამას ახორციელებენ სპეციალური ცილები, რომელსაც ქვია რევერტაზები, ანუ უკუ ტრანსკრიპტაზები. RNA-მიდან ეწყობა DNA-მი, რომელიც არის ჩვენი გენეტიკური კოდის მატარებელი, ასე ვთქვათ, თან მოლეკულა და ეს ჩაინერგოს ჩვენს ორგანიზმში. და ამის კვლევა შეხედეთ ამ ვაქცინებთან დაკავშირებით ეს არ გაკეთებულა, თუმცა აუცილებლად უნდა გაკეთდეს. მაგრამ რაც შეეხება ვირუსს თვითონ, ვირუსთან დაკავშირებით ესეთი კვლევა დაიწყო, გამოქვეყნდა წინასწარი შედეგები შარშან და კემბერში, და ამის გამო იმეცნიერებს მთელი თავდასხმა მოუწყეს, რომ ეს ანტივაქცერებად მონათლეს, იმიტომ რომ დაემთხვა დროში ვაქცინების, ასე ვთქვათ, პირველ პარტიის გაშვებას. ამათი კვლევების გამოქვეყნება, იმიტომ რომ ძალიან სახიფათო რაღაცა არის. თუკი ვირუსი შეუძლია ჩაინერგოს ადამიანის გენომში და ფაქტობრივად მისი ნაწილი გახდეს და გააჩნია საჩაინერგვა, თუ ეს ჩაინერგა სასქესო უჯრედებში, მაშინ შთამომავლობასაც გადაეცემა. კი ბატონო. აი ესაუბრია. რატომ გამოურიცხავთ ჩვენ, რომ მატრიცულ RNA-მზე დამზადებული ვაქცინა, რომელიც ფაქტობრივად ვირუსის გენომის მატარებელია, რომ ისიც ჩაინერგოს? კი ბატონო. ეს ისეთი საკითხებია, რომელიც აი მართლა ჩვენთვის წარმოუდგენელია, სიერმისეული სამეცნიერო კვლევის გარეშე ასე ხელაღებით ადამიანების იძულება შეიძლება კანონმდებლობაში არა გვაქვს, მაგრამ ის იძულების იყო აგერ დავით გადელია თქვენთან, რომ თქვენ უბრძანდებოდით მაშინ გადაცემაში. არ ვიციო, პირდაპირ ინტერესებს. პირდაპირ აცხადებს, რომ უნდა სეგრეგაცია გავაკეთოთ ადამიანების, ვინც არის ვაქცინირებული და ვინც არ არის. ანუ პრივილეგიები დაუწესოთ ადამიანებს, ვინც აიცრებაო და ამით სტიმული მივცეთო. კი ბატონო. ეს რას ნიშნავს გამაგებინეთ? რა უფლება აქვს დავით გადელიას ახალი აპარტეიდი შემოიტანოს ქვეყანაში, ახალი ტიპის სეგრეგაციის კანონი შემოგთავაზოს, რომ ვიღაცებს მისცეთ პრივილეგია, რომ თუ ვაქცინირებული ხარ, შენ ისარგებლებ რაღაცა პრივილეგიები და დანარჩენები რიში ჩადეკიდე დაელოდეთ. მაშინ, როდესაც სამეცნიერო კვლევები რას იწვევს? არ არის ჯერ ცნობილი. თქვენ რომ მაშინ გეუბნებოდნენ ფერტილობაზე არ მოქმედებსო, აგერ არის ზუსტად ის დოკუმენტი, სადაც პირდაპირ არის ნათქვამი. აი ზუსტად ბრაიდლის კვლევაში ყველაზე შემაშფოთებელი რაც მან თქვა, იყო ის, რომ ძალიან დიდი რაოდენობით აღმოჩნდა ეს სპაიკ ცილა საკვეცხეებში და იმოქმედა ფერტილობაზე. უფრო მეტიც, მეძუძური დედებისგან გადავიდა ორძეში, აღმოჩნდა ხო? მე ძეში აღმოჩნდა, გადავიდა ჩვილში. ჩვილში. აი ეს არ წაუკითხავს ადამიანებს, არ გაუგია ამის შესახებ, არც მაინტერესებს უაცხადებს. კი ბატონო. და თანაც მოუწოდებს ვაქცინაციას. კი, მეც გეტყვი, ექიმებზე გამოაცხადა, რომ ექიმებსო წავახალისებთო და კაბინეტზეო წაუწერთო. მე არ მიყვარს ხოლმე გვარების დასახელება, მაგრამ კაბინეტზეო ეწერებაო ექიმსო აცრილი და აუცრელი, მაგრამ აი ბატონ გადელიას მინდა მიმართო, რატომ გონია მას, რომ პაციენტი არააცრილ ექიმთან არ შევა? და პირიქით, რატო უშვებს იმას, რომ ბევრი აცრილი ექიმი
armi იღებს აუცრელ პაციენტს. Ეს დასკვნა საიდან გამოიტანა? Მე აქვე გეტყვით, იქვე იჯდა პატივცემული პედიატრი, ცნობილი ასევე სახელოვანი, რომელიც იღებს ბევრ ასე ვთქვათ, არა მასთან აღრიცხვაზე მყოფ ბავშვს და რამდენია ის ბავში აუცრელი, რომელსაც ბატონი თემურ მიქელაძე იღებს და ნამდვილად დარწმუნებული ვარ მე, რომ უარს არეუნება ბატონი თემური და წინასწარ იმ კალენდარულ ვაქცინაციასაც არ ამოწმებს რომ ამბავს, იმიტომ რომ ბევრი სხვა პედიატრისგან მოსული პაციენტი ყავს მას და ჩვეულებრივ მასთანაც მოდია საკონსულტაციოდ. მე იქ დავუსვი შეკითხვა, უბრალოდ ეს ამოჭრეს მე, რომ თქვენ თვითონ აი ბატონი თემური მიიღებს მეთქი, აუ არ მიიღებს აუცრელ კონტინგენტს, ვთქვათ, უარს იტყვის პაციენტთან ამ კატეგორიაზე, სირცხვილი იქნება და მე არ ვიცი ხა თუ პედიატრები ამაზე წავლენ, ან ისედაც ნებისმიერი ექიმი მოდით კოლეგებო მოგმართავთ, თქვენ აუცილებ პაციენტებს არ მიიღებთ, თქვათ, თორემ თქვენ კარგი დაგიწერთ კაბინეტზე, მაგრამ მე პირადად როგორც რიგითი მოქალაქე, აღარ არის საუბარი იმაზე რომ ექიმი ვარ, როგორც რიგითი მოქალაქე ხო, მე არ ვირჩევა ვაქცინაცია ჩატარებულია ექიმი თუ არა, მე მის პროფესიონალიზმს, მის გამოცდილებას, მის ადამიანობას ვენდობი და თუნდაც მას კაბინეტზე ეწეროს, რომ ის აუცრელია, მე მაინც მივალ მასთან საჭიროებისამებრ და ასე იგივე ასეც არის ხო? მე ბევრი ადამიანი პრიორიტეტულად მივალ იმ ექიმთან, რომელიც აუცრელია. ეს ხო, ეს ახლა მოდით კიდე ეს ინფორმაციაც მივაწოდოთ, იმიტომ რომ არის ის საზოგადოებრივი ამასთან დაკავშირებითაც. აცრილები უფრო საშიში არიან მეგობრებო, დღეს სრულიად ხო გახსოვთ ის რამდენიმე კოლეჯის, ამერიკის გავრცელდა ინგლისის მაგალითები, რომ აუცრელებისთვის არიან პირიქით აცრილები საშიში. ბატონო, ამას შესახებ დააწესეს ხო? ესეც გაუშღერეთ ბატონო, ზიათ. შეიძლება თინათინ ერთს ავიკითხა. ეს ძალიან საინტერესო ინფორმაცია, გავაჟღეროთ. აუცილებლად ვერიკო ვერიკო წერს. ეკატივი, მე ამაყებით ასეთი გაბედულები რომ ხართ წარმატებები თქვენ, მე ზუსტად ასე ვფიქრობ, როგორც ეს ბატონი ტესტებით უფრო ავცელებენ ვირუსს. მადლობა ვერიკო ვერიკოს, რომ გიყურებთ. ხო, მადლობა ნამდვილად ჯერ პეკატივის კიდევ ერთხელ მიდააღნიშნო, იმიტომ რომ აი მიუხედავად შევიწროებისა, შეზღუდვისა, ამდენი ზეწოლისა, ეს ტელევიზია გვაძლევს ჩვენ ამის საშუალებას, რომ აი ასეთი ინფორმაციები თქვენ მოგაწოდოთ მერე სწორი გადაწყვეტილების მისაღებად და რა თქმა უნდა მადლობა უდიდესი აი ამ პიროვნებას, რომელიც მობძანდა, იმიტომ რომ მე კიდევ ამბობ სოციალურ ქსელში ასე ვთქვათ აქტიური ადამიანებისთვის ის ძალიან ცნობილი პიროვნებაა, გარდა იმისა რომ ძალიან დიდი მოაზროვნია, სხვა ისტორიებითაც იცნობენ მას, აღარ ვამბობ მე მგონი გვექნება ბედნიერება და დამთავრდება ეს პანდემია და როგორც სონეტების ავტორს უკვე პოეზიის საღამოსაც მიუძღვნი და მოვიწვევთ, მაგრამ ამ უდიდეს მეცნიერს, ამ უდიდეს სპეციალისტს, ეს არის უჯრედის ბიოლოგი და იმედია იმ კონტინგენტისთვის, რომელიც ასე უტიფრად ვერ ფლობს ინფორმაციას და არც უნდა ეს დაიჯეროს, ასეთი სპეციალისტების მიერ მოწოდებული ინფორმაცია იქნება გადაამუშავო, გაანალიზო და საქმე მოსმინონ ამ ადამიანს. საქმე მარტო პროფესიონალიზმი რო იყოს, ხო, აი დოქტორ მენგელეს მოუყვა ხოლმე ყოველთვის მაგალითად. მასაც თეთრი ხალათი ეცვა, ისიც ძალიან ნიჭიერი იყო თავის სფეროში, მაგრამ 100,000 ადამიანის სიცოცხლე პირადად მის კისერზე. ეს იყო ოსმენ სიმის სიკვდილის ანგელოს ეძახდა. და აი თავი ის კი არ არის რამდენად პროფესიონალია ადამიანი, არამედ რამდენად არ ღალატობს ის იმ პროფესიას, რომელსაც ეუფლება. კიდევ რომ მიმართავს. ბოროტი ანგელოზები ძალიან ბევრი იყვნენ და სავარაუდოდ კიდევ არიან. და ძალიან დიდი მიამიტობაა, მე მგონი, ადამიანების მხრიდან, ზოგადად მოსახლეობის მხრიდან, რომ დავიჯეროთ, რადგან დღეს კალენდარზე 21 საუკუნია, კაცობრიობის წიაღში არ არსებობენ ბოროტი გენიები, რომლებიც მოინდომებენ იგივეს, რაც მე-20 საუკუნეში ან გასულ საუკუნეებში მოინდომეს. და ჩვენ ამის მაგალითები ყავს ისტორიიდან, მაგრამ რატომღაც არ ვიცი, ეს ტექნოლოგიურმა განვითარებამ განაპირობა, რომ ჩვენ ინფორმაციის წყაროები გვაქვს და ჩვენ ვირჩევთ რა მოვისმინოთ რა, თუმცა ვერ ხვდებით ოციანდაში, ჩვენ კი არ ვირჩევთ, ჩვენს ნაცვლად ირჩევენ და ჩვენ რო სადმე შევდივართ, იგივე YouTube-ზე შევედით, ხო, ის ვიდეოების ჩამონათვალი, რომელიც იქ ხვდება, უკვე მიზანმიმართულად მიგვიბიძგებს რა უნდა ვნახოთ, რა უნდა მოგვეწონოს, რას არ უნდა ვენდოთ და ასე შემდეგ. სოციალური მედია დღეს რომ მართავს მასის ფსიქოლოგიას, მსგავსი მართვა არ განუხორციელებია არავის.
Josef Goebbels, ის ტექნოლოგია ქონოდა. Რაც დღეს Mark Zuckerberg-ს გააჩნია. დღეს კაცობრიობის ასე ვთქვათ, სახეს უსხვარი იქნებოდა და დამიჯერეთ. Машинделма პროპაგანდისმანქანამ თავისი როლი თავისთავად ითამაშა გერმანიაში, მაგრამ რა საშუალებს დღეს გააჩნია სოციალურ მედიას და მას მედიას ზოგადად ეს ოქონოდა машинდელ ვამპირებს დღეს ჩვენ არ ვიქნებოდ ნამდვილად. და ვაქცინაცია აღარ გამოქრება. ძალიან დიდი მიამიტობა, მეგობრებო, იმის დაჯერება, რომ ყველაფერი ეს ჩაბარდა მე-20 საუკუნეს და 21 საუკუნე მხოლოდ ფილანტროპების და მეცენატების ეპოქაა და სხვა მეტი სადარდებელი ამ მილიარდებს, რომლებიც მილიარდებს კი არა, უკვე ტრილიონებს ეთამაშებიან. რომ მეტი სადარდებელი გარდა იმისა, რომ ჩვენს ჯანმრთელობაზე უნდათ რომ იზრუნონ. სხვა მეტი, აი დღე და ღამე სხვა სადარდებელი მათ აღარ გააჩნიათ. და აი ნუ ამის დარწმუნება ზოგიერთ ძალიან ამაში დარწმუნება ძალიან უჭირს, რომ ჯანმო მათ ჯანმრთელობაზე არ ზრუნავს. ეს ცალკე საკითხია და აი იცით თქვენ ამ ჯანმოს CDC-ის წინააღმდეგაც არის გარკვეული სარჩელები უკვე ამერიკაში, მოდით ესეც მოუყვათ ამის შესახებაც ტელემაყურებლებს, იმიტომ რომ აი ეს CDC კიდევ ერთხელ ვამბობდა, ჯანმო, რომლის მონაცემები, რომლის ინფორმაციები და რეკომენდაციები, მოდით პირდაპირ თქვა და მათ შორის EMA-ს, აი ეს ევროპის წამლის სააგენტო, რომელიც ხან ერთ ფირფიტას ატრიალებს, ხან მეორე ფირფიტას ატრიალებს ყველა ვაქცინაზე და ჩვენთან აქ ეს ხდება ამის გადმოღება და ამით манипуლირება და ეხლა ავტორიზაციას თუ მისცემენ Sinopharm-ს, აგერ იცით რა ამბავია, Seychelles კონძულებზე, რომელიც პირველია ფაქტიურად ვაქცინაციის სტატისტიკით მსოფლიოში, Sinopharm-ის ორი დოზით აცრილები პატიცემულო მეგობრებო ასევე და ინფიცირებულები არიან, კლინიკაში ხვდებიან, 80% არის პრაქტიკულად, ნუ რეინფიცირებული და მეც გეტყვით, საერთოდ ვარაუდია რომ იქნებ მესამე დოზამ დაიცვას. აი ესეთი ექსპერიმენტები, რომელიც ექსპერიმენტიც აღარ არის, მე ბევრჯერ გავაჟღერე ეს, იმიტომ რომ აღარ ჩდება ეს ექსპერიმენტის ჩარჩოებშიც. და უკეთესი კიდე რომ ვითომ და ინაქტივირებული ასე ვთქვათ ვაქცინის მერე შესაძლებელია თურმე თავისუფლად RNA-მ და ვექტორული ვაქცინის გაკეთებაც. ანუ აი სრული აჯებსანდალი პირდაპირ თქვათ, მოდით ბადრიჯანს გავუკეთებ კარტოფილს თუ მე შეიძლება შილაფლავით აურიო, არ ვიცი ამ აჯებსანდალში, ყველაფერი ერთად იქნება და ვინ არის აი ამაზე პასუხისმგებელი, ვინ იკვლევს საერთოდ აი ამ ეფექტებს, მექანიზმებს, ეს ცალკე საკითხია. და აღარ არის საუბარი ახლა აი ამ მოდით მე ორ მეცნიერ ერთ მეცნიერს კიდე მოვიხმობ, ეს გახლავთ Gert van der Bosche. ეს გახლავთ ბელგიელი მეცნიერი ვირუსოლოგი, რომელსაც 30 წლიანი სამეცნიერო პრაქტიკა აქვს და ის თუ ვინმე შეიძლება ჩაითვალოს პროვაქსერად, ერთ-ერთი გახლავთ ეს. ნაიდან ის ნამუშევარია უამრავ სამეცნიერო ინსტიტუტში და მათ შორის მუშაობდა გავი. იცით ხო, ეს გახლავთ ბილ გეიცის მიერ დაფუძნებული ასე ვთქვათ ფონდი, რომელიც იკვლევს უბრალოდ ვაქცინებს და მუშაობს ვაქცინებზე მთლიანად. და ეს ადამიანი თებერვალში გამოვიდა, როდესაც დაიწყო მასობრივი ვაქცინაცია მთელ მსოფლიოში და თქვა: ჩვენ ვახდენთ უდიდეს სამეცნიერო და ეპიდემიოლოგიურ შეცდომას და შეიძლება ჩვენ კატასტროფამდე მივიყვანოთ არა ცალკეული ადამიანები, არა მთელი კაცობრიობა. და რატომ? იმიტომ რომ RNA-ს შემცველი ვაქცინის მიღების შემდეგ და ნებისმიერი ასეთი გაძლიერებული ვაქცინის, ეგრეთ წოდებული ვაქცინის მიღების შემდეგ, იმუნური სისტემა იძულებულია, რომ მთელი თავისი რესურსი გადართოს აი ამ კონკრეტული შტამის ნეიტრალიზაციაზე. და როდესაც თუ კი ეს ასეთი ვარიაბელური ვირუსია, რომლის შტამები ბუნებრივად შეიძლება გაჩნდეს და ეს უკვე კითხვის ქვეშ არა, მას მეერაც მისი არაბუნებრივი წარმოშობა დადასტურდა. Ну, დადასტურდა თუ ვარაუდია საფუძვლიანი. ამ შემთხვევაში ეს ვაქცინებული ადამიანები ხდებიან ბიორეაქტორები ახალი შტამების წარმოქმნის. იმიტომ რომ ეს ვირუსი ისე სწრაფად ასე ვთქვათ გენერირებს ორგანიზმში დიდი რაოდენობით და ამ გენერაციის დროს წარმოქმნის ახალ შტამს, რომელსაც ეს იმუნური სისტემა ვეღარ ებრძვის. ვეღარ ებრძვის, კი. და ამას ქვია immune escape, ანუ იმუნური გაქცევა. იმუნიტეტს გვერდს უვლის.
ისევე როგორც ანტიბიოტიკების მიმართ რეზისტენტულობა გამოიმუშავა ძალიან ბევრმა ბაქტერიამ და ის ძველი თაობის ანტიბიოტიკები უკვე აღარ მოქმედებს იგივე დაავადების გამომწვევ ბაქტერიებზე, ვირუსების სელექციაც ანალოგიურად ხდება. როდესაც ჩვენ ვაიძულებთ ორგანიზმს თავისი ბუნებრივი იმუნური პასუხი კი არ გამოიმუშავოს, არამედ სპეციფიკურად ერთ რომელიღაც შტამზე მოხდეს მთელი სისტემის და მთელი რესურსის კონცენტრაცია, დანარჩენი შტამები, რომელიც გენერირდება, მათ მიმართ იმუნიტეტი აღარ მუშაობს. და ამან შეიძლება კატასტროფა გამოიწვიოს. აი, წეგანო ვახსენეთ, რა ქვია, უსიმპტომო პაციენტები. კი, ბატონო. ანუ ეს გენერირებული ვირუსი შეიძლება აღმოჩნდეს არამავნებელი ამ ადამიანისთვის, რომელიც აგენერირებს, მაგრამ გადასცეს სხვა ადამიანს და ამიტომ ამბობთ, ვიხმობთ, რომ აცილები უფრო საშიშები არიან, ვიდრე აუცილებლები. ვინაიდან ესენი უკვე გახდნენ ბიორეაქტორები ახალი ვირუსული შტამების გენერაციისთვის. ეს ახსნა ამ მეცნიერმა, მე შეხოთაშორის ის დავიმეგობრე ესეთი სოციალური ქსელი არის LinkedIn, რომელიც პროფესიული ქსელია განსხვავებით Facebook-ისგან და სხვა დანიშნულებისგან, სადაც მხოლოდ პროფესიონალური ნიშნით უკავშირდებიან ადამიანები ერთმანეთს და ერთმანეთში ცვლიან ინფორმაციას. მან დავიმეგობრა, არ ქონია მე ჯერ მასთან ესეთი პირადი მიმოწერა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა შევქმნათ გარკვეული ქსელი, უკვე დადგა იმის საჭიროება, რომ ქართულმა მეცნიერებმა ამოიღონ ხმა. ერთი და ორი, როგორც ნათქვამია, ერთი მეცხლის ჭიჭიკი გაზაფხულს ვერ მოიყვანსო. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს აზრზე ძალიან ბევრი ადამიანი, მეცნიერ პროფესიონალი შეიძლება იყოს, მაგრამ რაღაც გარკვეული მიზეზები მათ აკავებთ, რომ აი ეს ნაბიჯი გადადგან. მაგრამ მე მგონი, ეს ის შემთხვევა არ არის, როდესაც შეიძლება ლოდინის რეჟიმში იყოს ვინმე. კი, სამწუხაროდ ამის ფუფუნება ჩვენ არ გვაქვს. იმიტომ რომ მასობრივი ვაქცინაცია, რომელიც მსოფლიოში დაიწყო და ჩვენთანაც უკვე ძალას იკრებს, ჩვენისთანა მცირე რიცხოვან ერს, მე არ ვიცი რა ზღვრამდე მიიყვანს. მითუმეტეს, როდესაც ადამიანებს ჯერ კიდე არა აქვთ სრული ინფორმაცია და კაი ხანი კიდე არ ექნებათ, რასთან გვაქვს საქმე? და ესე დაყოლიებით, მე არ მინდა ესეთი ტერმინები გამოვიყენო, რომელიც შეიძლება საზოგადოებისთვის რაღაცა ის იყოს მიუღებელი, ამიტომ მოვერიდები და ვიტყვი, რომ აი ესე დაყოლიებით, მორჩილად, რომ აიძულონ, თითქოს არ აიძულებენ, მაგრამ სიმაში აიძულებენ, რომ გაიკეთონ ვაქცინა, ეს არის ძალიან დიდი შეცდომა. ჯობია დაველოდოთ. მითხოთ, ეხლა გამახსენდა ბატონმა ცერცვაძემ, გამოუგნებელი განცხადება გააკეთა სულ ახლახან, რომ დეკემბერში პანდემია აღარ იქნება. აღარ იქნება, ხო. წლის ბოლოს დეკემბერში და პანდემია აღარ იქნება. წელიწად ნახევარია საქართველოში 3,728,000 ქვეყანაში 4,293 გადასული ყავს, ხო, პანდემიის შედეგად. საჭიროა საერთოდ ვაქცინაცია? აი, ამაზე ჩვენ ხშირად. თუ კი დეკემბერში მთავრდება ბატონი ცეცვაძის, რომელიც ერთ-ერთია იმ სამი მუშკეტერიდან, რომელიც ამ ყველაფერს არეგულირებს. თუ ის ამბობს, რომ პანდემია დამთავრდება, ბატონი ფხაკაძე, რომელიც ძალიან დიდ აუდიტორიას კრებს ხშირად და ნოეცი დიდი თავდაპირველად ამბობდა, რომ ვაქცინაციის გარეშე ვერ გადავრჩებით, მაგრამ ახლა ხანს ბოლო ერთ-ერთი ვიდეოში განაცხადა, რომ კარგი იყო, რომ აღცრილიყავით, მაგრამ სადღაც 2023 წელს ეს პანდემია წავა. კი, ბატონო. და ვაქცინის გარეშეც გადავაგორებთ. ეს მისის უკვე მე ხوار ვიგონებ, არა? ანუ რა გამოდის, მეგობრებო, რომ რისთვის გწრიან მაშინ? კი. თუ კი უკვე ვარაუდობენ და ეს ის როგორ არის ძალიან საინტერესოა, როგორ შეიძლება ივარაუდო, როგორ განვითარდება ვირუსული ინფექცია, რომელიც პანდემიის დასაწყისში აბსოლუტურად შეუსწავლელი ჰქონდა, თითქოს იყო თავსდატეხილი რაღაცა მოულოდნელი ცუნამი, რომელიც ტალღისებურად ვითარდებოდა და რატომღაც ეს ტალღების მოსვლის ზუსტი დრო იცოდნენ. აბა, ყველაფერი გაწეული. ეხლა მე ცოტა არ იყოს ცინიკური ტონი მაქვს, მაგრამ შეუძლებელი ამას სერიოზულად და აი ყველაფერს ისე მიუდგე, იმიტომ რომ იმდენად სასაცილოა, რომ შეხედავ აი ამ თელ ამ ვაქანალიას და თვითონაც აიბნენ და დაიბნენ და უკვე ვეღარ დაალაგეს, როდის იწყება, როდის მთავრდება, როდის ცუნამი გვიახოვდება და როდის შტილია, ასე ვთქვათ, ამ პანდემიურ
ფაქტია მეორე რეალობა, რომ ადამიანების დიდი ნაწილი ისევ პანიკაშია, ზოგი ისევ ორი ნიღბით დადის, ისევ ეწერება ვაქცინაციისთვის, აი ახლა ამ ნაწილსაც მოსახლეობის კიდევ ერთხელ მიმართეთ. Da ich bin Nelnela, da bin ich wieder bei dir. Magra munde zavi kitcho, kide auzi leblat kommentare bi. Veriko, veriko, kzers, madlo babat on zviats, irada čemgan, šemi kvardit, da vendobit. Keki, šenda, hajme, kacravat, zuras, da camkvan zidi madlo ba, naseti sa intereso gada cemistvis. Nino, Nino, Svanidze, madlo ba, kvedro marsebot, mari diasamidze, Da meti kartueli gadarčeba, madlo babat ono zujat, gai haret. Nino, Nino, Svanidze, me me odhe čemaksene, sam sa kuširom unda gavik eto troulat vakcina. Ođakši umušao, magram sastiki uari budhari, caval metki. Skobodun emigracija še ja sa varoš. Ateni dan varom, ara jes, ho, ho, ara ateni dan varom, an bokzera, tuarps tebi ma batije. Da, cico bebijevac, es zujadija. Რომლის განდევნა შეუძლია მხოლოდ იმეც. Და როდესაც ადამიანში კლავ ამ იმეც, ის ადამიანი კვდება, ის სრულიად მკვდარია და სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ ჩვენ მოვისმინეთ ექიმებისგან. რომელიც პირდაპირ მოვალეობა ადამიანში იმედი აცოცხლოს. კუბოების წვიმა, რა ვიცი, 1000 იტალია, იტალიაზე უარესი და ასე შემდეგ. ინდოეთის გვამები და ასე შემდეგ და ჩვენთვის ეს ჩემთვის კატეგორიულად მიუღებელია და დაწუნებული ვარ, რომ ყველა ნამდვილი პაციენტის არამხოლოდ ფიზიკურ, არამედ ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე მოფიქრალი ექიმისთვის მსგავსი ტერმინოლოგია. ეხლა მე იმტომაც ავერით, წავამთ თქვი, რომ ეთიკური მოსაზრება გამომდინარე რაღაცას არ ვიტყვი. Და რატო მისცეს თავისუფლება ამ ადამიანებმა, რომ ესეთი დამუქრებითი და ესეთი და რომელიც თან არ განხორციელდა. Ანუ საფუძველი არ ქონდათ ამას. რო ქონოდა, მაშინ დაგვატყდებოდა ალბათ. უბედურება თავს, მაგრამ არ დაგვატყდა. ისიც კითხვა ბატონმა ლევან რატიანმა, რომ ეს რაღაცა ღვთისწყალობა თითქოს და ეს რაღაც კავკასიურ გენს უკავშირდება და 1000 რაღაცა ითქვა, მაგრამ მაინც არ მოხდა ეს, მაგრამ სინამდვილეში არის სულ სხვა რამ მიზეზი. Ეხლა თვითონვე თქვის, რომ ეს შეიძლება სეზონურ გრიპის მსგავს ვირუსული ინფექცია ჩამოყალიბდეს, რომლის მიმართაც ჩვენ წელიწადში ორჯერ შეიძლება ბუსტერული ვაქცინა დაგვჭირდეს. ანუ რა გამოდის, რომ ანალოგი როგორც შეაჩვიეს ზოგიერთი ძალიან გრიპის ვაქცინებს სეზონურად, ანალოგიურად შეაჩვიონ გარკვეულ რაოდენობას ადამიანებს, რომ წელიწადში ორჯერ გაზაფხულზე და შემოდგომაზე COVID-ის საწინააღმდეგო ვაქცინა გაიკეთონ. უბრალოდ რაოდენობრივად უფრო მეტი იქნება. Და მათ უკვე არჩევანიც აღარ ექნებათ. საქმეც რაშია იცით, რომ თუკი ეს ვაქცინა ანგრევს იმუნიტეტს, ბუნებრივი იმუნიტეტს ნებისმიერი სხვა ინფექციის მიმართ, მაშინ მართლა იმათ ამ ადამიანებს არჩევანი აღარ აქვს გარდა იმისა, რომ ვაქცინაციით მოხდეს მათი იმუნური მართვა. კი ბატონო, მაგრამ ეხლა მართვა ერთია და დაცვა და ეს იმუნური პასუხი კიდე დღეს. მაგრამ რა თქმა უნდა, უკვე არის ამერიკაშიც და სხვაგანაც, რომ ბოდიში პირველი, ასე ვთქვათ, უფასოდ და მეორეზე და მეორე მესამე უკვე უნდა გინდა ჯანმრთელობა უნდა გადაიხადო.
სიკეთისა და ერთიანობის მხარდამჭერები კიდევ შემოსულია. Გაგიმარჯოთ მუდამ იაქტიურეთ მასე და უფრო მეტადაც. Მადლობა, მაგრამ თქვენც თუ ჩვენთან ერთად იაქტიურებთ უგეთესია. რა თქმა უნდა, ეს არ არის ერთი და ორი ადამიანის აქტივობის აქტივობაზე დამოკიდებული. ჩვენ ხედავთ ახლა უცხოეთში, ამერიკაში, ევროპაში მრავალათასიანი, ათიათასობით ადამიანი გამოდის ქუჩაში და აპროტესტებს მთელი დაწყებული ადამიანის უფლებებიდან. ჩვენ ამაზე არ გვისაუბრია და იმედიათ სხვა დროს შევძლებთ. ეს რაც ახლა ხდებოდა ფაქტიურად დარღვევა არის იმ კოდექსის, რომელიც არსებობს, ნიურნბერგის კოდექსის, სადაც აკრძალულია და ისჯება პირდაპირ რაიმე სახის იძულება, რომ ადამიანმა სამედიცინო მანიპულაცია ჩაუტაროს თავის სხეულს, ან რამე შეუშვა სხეულში. და ეს ამიტომაც საკანონმდებლო ბაზაში ამას ვერ გაწერენ. ეს პირდაპირ, მაგრამ არა პირდაპირ იძულების გზაც იძულება, ნამდვილობა აქვს ამას. აი ეს თემები ძალიან ძელია, რა თქმა უნდა, საზოგადოება ის ხალხი, ვისაც არ უნდა შეეგუოს აი ამ უფლებობას, როდესაც ბოდიში და ქათმებივით გარკულწოს ვარ გამომწყდეული სახლებში, მაშინ როცა ადამიანი უნდა ერთობოდეს და თავისუფლდებოდეს სტრესისგან, ამ დროს ვარ ჩაკეტილები. და გარდა ამისა, ზოგადად აი ეს პანდემია, რომელიც ჩვენთვის პანდემია სინამდვილეში და არა პანდემია, დაწყებული ეს შეზღუდვები, ნიღბები და მითუმეტეს ახლა ვაქცინაციის თემა არის უმთავრესი. ჩვენი სიმრავლით უნდა ვაჯობოთ აი იმ ცირე ჯგუფს, რომელმაც განიზრახა ჩვენი ყველას დამორჩილება. დამორჩილება, ნამდვილად. ჩვენ გემშვიდობებით, დიდი მადლობა, რომ გვეყურებდით, იყავით ჩვენთან ერთად. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო ზვიად გოგიაშვილი, უჯრედის ბიოლოგი, მაგისტრი. მადლობა, ბატონ ზვიად. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. ბატონ ზვიად, დიდ მადლობას მოახსენებთ. ის ხშირად იქნება ჩვენი სტუმარი. სხვა რუბრიკაში ბატონ ზვიად შეხვდებით ბატონ ზაქარია როჭიკაშვილთან და კონსტანტინე ფოჩხიძესთან ერთად. მადლობა ყველას და მე ჩემ ფრანაც მინდა მადლობა გადაგიხადოთ. ეს ტელევიზიას გადაუხადო მადლობა, რომ მომეცა საშუალება ამ ხელა დრო დამითმეთ საეთერო, რომ მეთქვა ის სათქმელი, რომელიც აუცილებელი, რომ ადამიანებმა იცოდნენ, რათა მათ შეძლონ ინფორმირებული, გავიმეორებ, ინფორმირებული გადაწყვეტების მიღება, რომელიც მათ სიცოცხლეს უკავშირდება და მათ შთამომავლობას უკავშირდება.